2010 წლის გაზაფხულზე თბილისის მერმა გიგი უგულავამ და საქართველოს რკინიგზის ხელმძღვანელმა ირაკლი ეზუგბაიამ თბილისის შემოვლით რკინიგზის მშენებლობას ჩაუყარეს საფუძველი. Telekamerebis წინ დაწყებული მშენებლობა ხელისუფლებამ 21 საუკუნის პროექტად გამოაცხადა და საზოგადოებას მის სარგებლიანობაზეც უამბო. Ეს არის დიდი პროექტის დასაწყისი. Იმ პროექტის დასაწყისი, რომელიც ძალიან ბევრს იკეთებს უკადის თბილისს და თბილისელებს. Შემოვლით რკინიგზის მშენებლობა 2013 წელს უნდა დასრულდეს. პროექტი 28 კილომეტრის სიგრძის ახალი, ორლიანდაგიანი ხაზის მშენებლობას ითვალისწინებს. ამ პროექტით რკინიგზა ტვირთების გამტარობის გაუმჯობესებას გეგმავს. ახალი რკინიგზის აგების შემდეგ თბილისის ცენტრში მატარებლები აღარ ივლიან. დედაქალაქის აღმოსავლეთით ნავთლუღის რკინიგზის სადგური დარჩება, დასავლეთით კი დიდუბის. ახალი რკინიგზა აღმოსავლეთს და დასავლეთს თბილისის შემოვლით დააკავშირებს. იქ სადაც დღეს რკინიგზა გადის, განაშენიანება მოხდება. შემოვლით რკინიგზის მშენებლობა შეპესე საქართველოს რკინიგზა კურირებს, რომელიც 100%-ით სახელმწიფო კომპანიაა. ოფიციალური ინფორმაციით სამშენებლო სამუშაოებს ჩინეთის სახელმწიფო კომპანია, შეპესე ჩინეთის რკინიგზის 23 ბიურო და ქართული კომპანია ხიდმშენი აწარმოებენ. პროექტის ბიუჯეტი 290 მილიონ ევროს შეადგენს. თავდაპირველი ინფორმაციით 100 მილიონი ევროს მოცულობის სესხს რკინიგზას ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი EBRD აძლევდა. დანარჩენი თანხა კი რკინიგზას უნდა მოეძიებინა. ახალი სარკინიგზო მაგისტრალი სათავე სოფელ ლილოდან იღებს. თბილისის ზღვის ჩრდილოეთით 1 კილომეტრში გაივლის და სოფელ გლდანის და ავჭალის დასახლების შემდეგ ძველ რკინიგზას ზაჰესის დასახლებაში შეუერთდება. სამშენებლო დერეფანში 800-ზე მეტი კერძო საკუთრება მოექცა. რკინიგზის ინფორმაციით მათ მიერ მოსახლეობისთვის გადახდილმა საკომპენსაციო თანხამ 25 მილიონ ლარს გადააჭარბა. დაზარალებული მოსახლეობა სახალხო დამცველს დახმარებას თხოვს. დაახლოებით 100-მდე მესაკუთრე საქართველოს რკინიგზის მოქმედები დღემდე უკმაყოფილოა. მათმა ნაწილმა ან საერთოდ ვერ მიიღო ფინანსური კომპენსაცია, ან მცირე რაოდენობის. მესაკუთრეები უკვე 2 წელია თავიანთ პროტესტ საჯარო შეხვედრებზე გამოთქვამენ. მე მესმის ძალიან კარგად, რომ მე სახელმწიფო საქმეს და ქვეყანას უნდა ემსახუროს რკინიგზა, ისევე ჩემ შვილებს და შვილიშვილებს უნდა ემსახუროს, მაგრამ მე არ უნდა დავჭერ დაჩაგრული. რკინიგზა მესაკუთრეებისგან ქონების გამოსყიდვა 2010 წელს დაიწყო. მესაკუთრეების ნაწილმა საკუთრება ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულები დათმო. დარჩენილ მესაკუთრეებს ქონების დათმობა იძულებით, ექსპროპრიაციის წესით მოუხდათ. ექსპროპრიაციის უფლება საქართველოს კანონმდებლობა იძლევა. ამ შემთხვევაში აუცილებელი საჭიროებიდან გამომდინარე მესაკუთრის სურვილის მიუხედავად სახელმწიფოს საკუთრება მიაქვს. ოღონდ მესაკუთრეს სამართლიან კომპენსაციას უხდის. ნაციონალური არხები რკინიგზის ინფორმაციაზე დაყნობით აცხადებდნენ, რომ რკინიგზის შეთავაზებულ ფინანსურ კომპენსაციას, რომელიც საბაზრო ფაზზე მაღალი იყო, მესაკუთრეები ნებაყოფლობით თანხმდებოდნენ. ფასები ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკების მოთხოვნისა და სტანდარტების მიხედვით განისაზღვრა. საბაზრო ფაზ საკომპენსაციო ღირებულებაც ემატება რა ძირეულ თანხაზე 35-40%-ით მეტია. იმ ადამიანების უმრავლესობა, ვინც რკინიგზას ქონება თითქოს და ნებაყოფლობით დაუთმო, კამერის წინ საუბარზე უარს ამბობს. პირად საუბარში აცხადებენ, რომ თუ რკინიგზის შეთავაზებულ ფასს და წინანდებას არ დათანხმდებოდნენ, მათ პრობლემები შექმნით დაემუქრნენ. თამაზ ლობჟანიძე ერთ-ერთია, ვინც ინტერვიუზე დაგვთანხმდა. ის ოჯახთან ერთად 28 წელი ავჭალის დასახლებაში ცხოვრობდა. მის საკუთრებაში სამსართულიანი კაპიტალური სახლი, კაპიტალური ფარეხი და აწლოვანი ხეხილით გაშენებული 600 კვადრატული მეტრი ეზო იყო. ახალი რკინიგზა მის ეზოს კვეთდა და ქონების დათმობა მოსთხოვეს. მას ჯამში 70000 დოლარი შესთავაზეს. მე ვთხარი, მე 290 ლარას რა ვიყიდო მე ვთხარი. თქვენ 600 დოლარას ყიდით კვადრატულ მეტრს და მე 290 დოლარას ლარას რა ვიყიდო. სულ ჯამში რა თანხა გამოგივიდა? 125000. 125. მაშინ იყო დოლარი 181. ანუ რამდენი გამოვიდა? 69. 69000 დოლარი. ხო. 600 კვადრატული მიწა და გარაჟი და სამი სართულიანი სახლი. 200 კვადრატული იყო საცხოვრებელი. ლობჟანიძემ შეთავაზებულ თანხად მისი სახლის მსგავსი ქონება ვერ მოიძია და რკინიგზას თანხის დამატება მოსთხოვა. დამემატეთ, მე ვთქვი, რომ ბინა ვიყიდო, მე ვთქვი. მე არ მაწყობს. რა ამბობ, ესაო პროექტი არისო საერთაშორისო ისე შენ ვინ გეკითხება მაგას? ვარ დათანხმებოდით რა მოხდებოდა? ნუ არის, აი მე შეიძლება დამაპატიმრებდნენ ალბათ. დაიჭირეს ქალი და წაიყვანეს. ქალზე იყო გაფორმული, გეფიცები ძალას მოგვეწერეს. თქვენი მეუღლე? ხო.
და მეუღლე სად წაიყვანეს თქვენ? აი გეოგრაფიკებთან. პოლიციამ წაიყვანა? ო, პოლიცია იყო რა. და რას თხოვდნენ? მოაწერე ხელიო რა, მეც არ გეკუთვნის. ლობჟანიძე იხსენებს, რომ მოლაპარაკებაში პოლიცია ჩაერთო და იძულებული გახდა რკინიგზის შეთავაზებას დათანხმებოდა. მერიდან მარტო მიცხრეს ას. ვინ აღმოჩნდა სინამდვილეში? სინამდვილეში მილიცია იყო რა. მართალია ვიზეო ბევრი გაქვს ნამუშევარი ნახშირომი, კი სახლი კარგია, მაგრამ არამედ დაგიმატებს მოაწერე ხელიო. სწორედ გაფორმებული გექნება რამეო კიდო ისაო რა ქვია უკანონოთ მიშენებული რამეო. დაგაჯარიმებ თუ 10000 ლარი, მაგას ფული მოაკლდება კიდო და გავხდი იძულებული რომ მომეწერა ხელი. აღებული თანხით დიდუბეში იტალიურ ეზოში შვილებს სახლი შეუძინა. თვითონ კი ავჭალის დატოვება უჭირს და ერთ-ერთ დაწესებულებაში ცხოვრობს. ამავე მეთოდით პოლიციის გამოყენებით ასობით მესაკუთრე დაითანხმეს, ამბობს ადვოკატი ზაქარია ქუცნაშვილი, რომელიც კინიგზისგან დაზარალებულ 80-მდე მესაკუთრეს სასამართლოში იცავს. აი 811 მესაკუთრედან 600 დაითანხმეს ნებაყოფლობით გამოსყიდვაზე, სანამ კინიგზა შეიძლება ექსპროპრიატორის უფლებას, ვითომ გაყიდეს ამ ხალხმა ეს მიწისნაკვეთები რკინიგზას. ეს მის და ნებაყოფლობით მოუნდათ აი 27 კილომეტრზე მცხოვრებ 600 მეც მესაკუთრეს რომ გაიყიდათ ეს მიწისნაკვეთები აი ამ სიმბოლურ ფასად რკინიგზაზე. მე ბევრმა მომმართა ამის თაობაზე რომ პოლიცია მიეკითხა სახლში ამ მესაკუთრეებს, ატარებდნენ პოლიციის ერთი განყოფილებიდან მეორე განყოფილებაზე, უარს არიტყვით თქვათ დავაზე ამ შემთხვევაში ჩვენ პრობლემებს შეგიქმნით. საქართველოს რკინიგზის მიმართ პრეტენზია ყველა იმ უბნის მოსახლეობის ნაწილს აქვს, სადაც შემოვლით რკინიგზა გადის. ჩვენ მათ შესახებ თანმიმდევრობით მოგითხრობთ. ავჭალის დასახლებას ახალი რკინიგზა შუაზე კვეთს. სოფელ გდანიდან ავჭალამდე გვირაბის მეშვეობით გამოდის და დასახლებულ პუნქტში 10 მეტრზე მეტი სიმაღლის მიწაყრილზე გადის. ავჭალაში რკინიგზა მხოლოდ სარკინიგზო დერეფანში მოყოლილი კერძო საკუთრებები გამოისყიდა და იქ არსებული სახლები დაანგრია. ოჯახებისთვის, რომელთა სახლებთანაც ლიანდაგი 10-დან 30 მეტრში ჩაივლის, რკინიგზას არაფერი შეუთავაზებია. ამენგრევა, სახლის დამენგრევა და ყველაფერი. მე გზა აქედან. ამელი დეისაძე ავჭალის დასახლების ბოლოში 30 წელია ცხოვრობს. რკინიგზა მისი სახლიდან დაახლოებით 10 მეტრში გადის. თუმცა მისთვის რკინიგზას არც კომპენსაცია შეუთავაზებია და არც გასახლებაზე გასაუბრებია ვინმე. აი ახლა მოკლეთ, ასე უნდა გადმოკვეთოს. აქ უნდა გაიაროს. აგერ უნდა გაიაროს. აი აქ უნდა გაიაროს. კინიგზამ გადაკვეთოს აი ეს ხაზი, აი ესე გადაკვეთოს და აი იმ კუთხეში, აი იქ არის კიდე მეორე დასმული ხაზი. უნდა გავიდეს ასე. აი ისინი უკვე დაანგრიეს და გადაიყვანეს. ჩვენთან არავინ არ მოსულა, ჯერჯერობით არავინ არ შეფხვევი, არ მოსულა, არც უთქვიათ, განგრევთ, არ განგრევთ, რა შვებიან, არაფერი არ ვიცით. აი ეს არის 7 10 მეტრი და ახლობებს მეტი. საქართველოს კინიგზის მიერ გავრცელებულ ოფიციალურ ანგარიში ნათქვამია, რომ კომპენსაციების გაცემა დასრულდა და რკინიგზამ ყველა ის ტერიტორია, რაც ჭირდებოდა, ზაფხულამდე გამოისყიდა. ამ ანგარიშის მიხედვით დეისაძე და მისი მეზობლები კინიგზიდან რამდენიმე მეტრში ცხოვრებისთვის არიან განწირულნი. მე სულ არ მინდა არ მაწყობს აქ გადასვლა, ისეთი კარგი პირობებია საცხოვრებლად, მაგრამ თუ აქ მე რკინიგზა გამივლის, როგორ უნდა ვიცხოვრობ, ეკითხებოდი. აი მე ვიბრაცია იქნება დამენგრევა სახლი. აქ არის კლდე. მიწაყრილი, რომელზეც მატარებლები ივლიან, მაქსიმუმ 20 მეტრში გადის ავჭალაში მდებარე კიდევ რამდენიმე სახლთან. მათ შორისაა ამირან გაბიტაშვილის სახლიც. ავსი მოვლეზე რომ მატარებელი 20 მეტრში და იმაში რომ მატარებელი გამოგივლის, სად შევარ არის აბარა. რამდენ მეტრიანი მიწაყრილი უნდა იყოს 12 მეტრი. აგერ კორპუსი რაღაცა მეექვსე თუ რა უნდა უწევ სიმაღლეზე მიდის და ეგეც რაღაც. გაბიტაშვილმა და მისმა რამდენიმე მეზობელმა ერთი წლის წინ ხელმოწერები შეაგროვეს. ადვოკატიც აიყვანეს და რამდენიმე უწყებას წერილობით მიმართეს. მათ შორის გარემოს დაცვის სამინისტროსაც. ითხოვდნენ გაერკვიათ, რა საფრთხე შეიცავდა რკინიგზის მათ სახლებთან გავლა და ეკუთვნოდა თუ არა ფინანსური კომპენსაცია. ავჭალელებმა ბრძოლა მალევე შეწყვიტეს და სამინისტროში შეტანილი განცხადება უკან გამოიტანეს. მიზეზების გარკვევა შევეცადეთ, მაგრამ ერთ-ერთმა ორგანიზატორმა ქალბატონმა კამერის დანახვისთანავე საუბარზე უარი გითხრა. რატომ თქვენ მოსახლეობამ საკუთარ მოთხოვნებზე უარი? ამაზე საუბარს ავჭალელები თავს არიდებენ. შეიძლება რომ ჩაგწეროთ? რაში?
აი ფილმს ვამზადებ ამ შემოვლით კინიგზაზე, ვინმე პრობლემა აქვს, არა აქვს პრობლემა. და უბრალოდ ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივას თანამშრომლებმა ავჭალელების საკითხი შეისწავლეს. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ ამ ადამიანებს კინიგზა სერიოზულ პრობლემებს შეუქმნის, რომელსაც მოსახლეობა ჯერ ვერ აცნობიერებს. პროექტში პირდაპირ წერია, რომ ავარიის შემთხვევაში, ერთი ვაგონის აფეთქების შემთხვევაშიც კი 100 მეტრის რადიუსში არათუ ცოცხალი არსება ზოგადად. შენობა ნაგებობებიც კი მიწასთან სწორდებოდა. 18-20 მეტრის სიმაღლის მიწაყრილი, რომელსაც რკინიგზა გეკმაოდა, პრაქტიკულად აღმოჩნდებოდა მათ ეზოში. და მათ ამის შესახებ არც არავინ უკავშირდებოდა, არც არავინ კომპენსაციაზე საუბარი არ იყო. რკინიგზის დაკვეთით რამდენიმე ორგანიზაციამ პროექტის გარემოზე ზემოქმედების შეფასება, ეგრეთ წოდებული გეზეშე მოამზადა, სადაც რკინიგზის მშენებლობის კონკრეტული შედეგები და შესაძლო საფრთხეებია გაანალიზებული. ვინაიდან აქ ძირითადად ნავთობპროდუქტები დატვირთულმა შემადგენლობებმა უნდა იმოძრაონ, შემფასებლებმა აფეთქების სცენარიც განიხილეს. სცენარი ნომერი 1. ბენზინის ცისტერნის აფეთქება. ბენზინის ცისტერნის შესაძლო აფეთქების შედეგად მოსალოდნელია 100 მეტრის რადიუსში შენობების 100%-ით ნგრევა და შენობა ნაგებობების გარეთ მყოფი მოსახლეობისთვის უკიდურესად მძიმე, პრაქტიკულად ლეტალური შედეგები. 300 მეტრის რადიუსში შენობების საშუალო სიძლიერის ნგრევა და შენობა ნაგებობების გარეთ მყოფი მოსახლეობის ძლიერი ფიზიკური დაზიანება, ტვინის ტრავმები გონების დაკარგვით, სმენის ორგანოების დაზიანება, სისხლდენა ცხვირიდან და ყურებიდან, ძლიერი მოტეხილობები. 400 მეტრის რადიუსში შენობების მცირე ნგრევა და შენობა ნაგებობების გარეთ მყოფი მოსახლეობის მსუბუქი ფიზიკური დაზიანება, მსუბუქი კანტუზია, სმენის დროებითი დაკარგვა, სახსრების დაზიანება და მოტეხილობები. 700 მეტრის რადიუსზე განთავსებული შენობები იქნება უკვე დარტყმითი ტალღის ზეგავლენის ზონის გარეთ. კითხულობთ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ოფიციალურ დოკუმენტში. გარდა შესაძლო აფეთქებით გამოწვეული საფრთხისა გეზეშეს მიხედვით, კინიგზის სიახლოვეს მცხოვრებ მოსახლეობას ნავთობპროდუქტების სუნი, მატარებლის გადაადგილებისას წარმოქმნილი ხმაური და ვიბრაციაც შეაწუხებს. გეზეშეში შეტანილია რუკები, სადაც წითლადაა მონიშნული ის ადგილები, სადაც ხმაური, სუნი და ვიბრაცია ზენორმატიული იქნება. როგორ აპირებს რკინიგზა ამ შედეგებისგან მოსახლეობის დაცვას ავჭალელებმა არიციან. მატარებლები ამ კორპუსის მე-6 სართულის გასწვრივ დაახლოებით 30 მეტრში იმოძრავებენ. აქ ცხოვრები ათეულობით ოჯახისთვის საქართველოს რკინიგზას მათი უსაფრთხოების დაცვის სტრატეგია არ გაუცნია. მათთან მოლაპარაკებაზეც არავინ მისულა. წეს აეგრი გამოდის. ეს რომელ სართულსაც მეცხრეზე. და მთელი ღამე მუშაობენ აი ამ ლოდებს ტყიან. ავჭალელები დღემდე გაურკვეველი მომავლის მოლოდინში არიან. ვისაკუთრებაზე რკინიგზა გადის და კომპენსაცია მიიღო კმაყოფილია თუ უკმაყოფილო, მაინც დუმს. არც ისინი აქტიურობენ, ვინც კომპენსაცია ვერ მიიღო, მაგრამ ზარალდებიან. რკინიგზას მწირი კომპენსაციის გადახდაში რამდენიმე ათეული მესაკუთრე ადანაშაულებს. ვიდრე ამ მესაკუთრეების შესახებ მოგითხრობთ, მოდით კომპენსაციის გაცემის პროცედურას გავეცნოთ. საქართველოს რკინიგზამ საკომპენსაციო თანხების განსაზღვრისთვის სახელმწიფო ორგანიზაცია ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიურო დაიქირავა. ექსპერტიზის ბიურომ დათვალა, რა თანხა უნდა გადაეხადა რკინიგზას 1 კვადრატულ მეტრ მიწის ნაკვეთში, შენობა ნაგებობაში თუ ხეხილის ნარგავებში. სამხარაულის ბიურომ 800 მეტი უძრავი ქონება შეაფასა. სწორედ მათ მიერ განსაზღვრული კომპენსაცია გადაუხადა რკინიგზამ იმ ადამიანებს, ვისაც ქონება იძულებით ექსპროპრიაციის წესით ჩამოართვა. საქართველოს კონსტიტუციის თანახმად იძულებით ჩამორთმევის დროს მესაკუთრემ სამართლიანი ფასი უნდა მიიღოს. უფრო პოპულარულ ენაზე რო ვთქვათ, საბაზრო ფასი. 80-მდე მესაკუთრე რკინიგზის შეთავაზებულმა კომპენსაციამ არ დააკმაყოფილა და დღეს სასამართლოში იბრძვის. თუმცა აქ ერთი მნიშვნელოვანი დეტალია. როცა მესაკუთრეებმა კომპენსაციაზე უარი თქვეს, რკინიგზამ საკუთრება ჩამოართვა, რის შემდეგაც რკინიგზამ საკომპენსაციო თანხა ნოტარიუსის ანგარიშზე განათავსა. ნოტარიუსმა მესაკუთრეებს წერილი გაუგზავნა, სადაც აღნიშნული იყო, რომ თუ ამ თანხას ანგარიშიდან სამ თვეში არ გაიტანდნენ, მომდევნო თვეებში თანხას მისი შენახვის საფასური გამოაკლდებოდა. მესაკუთრეების უმრავლესობა იძულებული გახდა შეთავაზებული ფული აეღოთ, თუმცა მათ სამართლიანი კომპენსაციის მოთხოვნით სასამართლო ბრძოლა წამოიწყეს. შემოვლით რკინიგზა თბილისის ზღვა ჩრდილოეთით მიუყვება. უახლოესი მანძილი ზღვასა და რკინიგზას შორის 900 მეტრია.
Terepani ძირითადად სასოფლო სამეურნეო ნაკვეთებზე გადის, სადაც მესაკუთრეებს წლების განმავლობაში ხორბალი და ქერი მოჰყავდათ. ყველაზე მცირე თანხა 1 კვადრატულ მეტრში 6 ლარი, კინიგზამ სწორედ თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიის მესაკუთრეებს გადაუხადა. ოფიციალური ინფორმაციით ზღვაზე 1 კვადრატული მეტრი ექსპერტებმა 6-დან 20 ლარამდე შეაფასეს. კინიგზის მიერ გავრცელებული ინფორმაციით ამ ფას 20-30% საკომპენსაციო თანხა უნდა დამატებოდა. ლია გულისაშვილის ოჯახს თბილისის ზღვაზე 29 ჰექტარი მიწა ჰქონდა, რომელიც საჯარო რეესტრით საკუთრებაში 2005 წელს დაირეგისტრირეს. გულისაშვილების ნაკვეთი ზღვიდან რამდენიმე ასეულ მეტრში იწყება და თბილისის ზღვას გადაჰყურებს. კინიგზის მშენებლობის დაწყებამდე მარცვლეულს თესავდნენ, რადგან ოჯახი სოფლის მეურნეობას მისდევს. კინიგზა მის ნაკვეთს რამდენიმე ნაწილად ყოფს. ნაკვეთის შუაში, 20 მეტრის სიღრმის ჭრილში ლიანდაგები გაივლის. გულისაშვილის 6 ჰექტარი მიწა ჩამოართვეს და 1 კვადრატულ მეტრში 5 ლარი და 50 თეთრი გადაუხადეს. როგორც აღმოჩნდა და გავიგე, თურმე 6 ლარად იყო შეფასებული. ექსპერტიზის დასკვნაში ასე ეწერა, რომელიც შემდეგ აღმოჩნდა ჩვენ ხელში და გავარკვიეთ, მე მეწერა 5 და 50. მაგ ფასად 5 ლარი ნახევრად თქვენ სირბლი სიახლოვეს შორიახლოს რაიმე მიწის ხიდვა შეძლებდი? არც გამიგია და არც მსმენია. მე არც მაშინ ეყიდათ ჩვენთვის იქვე სიახლოვეში, თუ კი იყიდო და ჩვენ ესეც კი შევთავაზეთ, თუ კი გვიყიდით მიწას, კი ბატონო. ჩვენის გართულება იმაზე კი არ ქონდა, რომ გინდა თუ არა ამდენი გადაგვიხადე და აი რაღაც ეს გვინდა და რაღაც ჭირვეულობები კი არ ქონია. თუნდაც ალტერნატიული ფართი შემოეფათავაზებინათ იქვე, ხო, თუ იძახიან რომ 5 ლარად და 3 ლარად იყიდი. რატომ შეაფასეს გულისაშვილების ნაკვეთი 5 ლარად და 50 თეთრად გაუგებარია? ყველა ოფიციალურ დოკუმენტში ზღვაზე მინიმალურ ფასად 6 ლარია დაფიქსირებული. გულისაშვილმა მის გარკვევა ექსპერტიზის ბიუროში სცადა. ზუსტად ის ახალგაზრდა ჩამოვიდა და მომენტი ვნახე და მე ჩემი საბუთები დაუდე იქვე მქონდა და მე უთხარი აი მე ეს წარმომადგენელი ვარ იქიდან და აი ეს რატო ჩამიწერეთ მეთქი 6 ლარი და თქვენ 5 და 50. იცით რა ოქალბატონო აი ეს ამიხსნა. აი ბაზარიო ხო იცით რა არის ვაჭრობაო. აი ვთქვათ ბაზარში ხარ და რამე სყიდიო. და ვიღაცა მოვიდა და გითხრა ოქალბატონო ოპტომ წავიღებო და დამიკელი 50 თეთრიო. და ესე ვინაიდანო ფართობიო თქვენი მეტი იყო, ამიტომ 50 თეთრი ჩამოგაგელით. 1 კვადრატული მეტრი მიწის 6 ლარად შეფასება საბაზრო ფასთან არაფერ კავშირშია და მასზე რამდენჯერმე ნაკლებია, ამბობს გულისაშვილების ადვოკატი. ჩვენ საბაზრო ფასზე 20-30% ნაკლებს ვითხოვთ, რა დღეს გვაქვს მოთხოვნაში დაფიქსირებული. და კინიგზა ამბობს, რომ უფრო მეც გაძლევთ. როგორ არის საბაზრო 6 ლარი თბილისის ზღვაზე, საბაზრო ფასზე 20-30% მეტი. ეს არის სამჯერ ნაკლები ვიდრე საბაზრო ფასი. უძრავი ქონების ყიდვა გაყიდვის განცხადებების და ვებგვერდების შესწავლით ადვილად დარწმუნდებით, რომ თბილისის ზღვაზე 6 ლარი საბაზრო ფასი ან უფრო მეტი ნამდვილად არ არის. ჩვენს მიერ მოძიებული მასალები ზღვაზე 2010 წელს 1 კვადრატული მეტრი მიწის ფასი 12-დან 50 დოლარამდე მერყეობდა. ამ ტერიტორიაზე მინიმალური სახელმწიფო ფასი 14 ლარია. ეს საკრებულოს მიერ დადგენილი ნორმატიული ფასია. რეალურად კი თბილისის მერია ზღვაზე 1 კვადრატულ მეტრ მიწას 20-დან 35 ლარამდე ყიდის. მიზერული ფასის გადახდის პარალელურად გულისაშვილები რკინიგზამ სხვა მხრივაც დააზარალა. მათ ნაკვეთში გარდა ლიანდაგის 10 მეტრი სიღრმის საწრეტი არხიც უნდა გავიდეს. საწრეტ არხს და რკინიგზას შორის გულისაშვილების კუთვნილი 50000 კვადრატული მეტრი ფართის ნაკვეთი რჩება, სადაც მარცვლეულის დათესვა თითქმის შეუძლებელია. ორი მხრიდან ღრმა ჭრილი ნაკვეთს ბუნებრივი წყლისგან გამოაშრობს, რაც მიწის გაუვარგისებას გამოიწვევს, რადგან ეს ტერიტორიის ხელოვნურად მორწყვა შეუძლებელია. გაუვარგისებული ნაკვეთის შესყიდვაზე მესაკუთრეებს კინიგზამ უარი უთხრა. ჩემი მოთხოვნა იყო ის, რომ ის ფართობი, რომელიც ჩემთვის უკვე გამოუსადეგარია და ვერც ვერაფერში გამოვიყენებ, ცარიელად დამრჩება მიწა ესე, რომელიც მოსავლიანი აღარ იქნება, ეს მინდოდა რომ წაეღოთ და ნუ შესაბამისად ნორმატიული ანაზღაურება მაინც გადაეხადათ ჩვენთვის. გულისაშვილები რკინიგზა საბაზრო ფასის გადახდას და გაუვარგისებული მიწის გამოსყიდვას დღეს სასამართლოს მეშვეობით სთხოვენ. კიდევ ერთი მესაკუთრე, რომელიც რკინიგზის ზღვის სიახლოვეს გავლამ დააზარალა, სესიტაშვილების ოჯახია. 23 ჰექტარ მიწის ნაკვეთს ისინი 30 წელია ფლობენ და აქ 20 წლიანი კაკლის ბაღი აქვთ გაშენებული. ეს კაკლები განსაკუთრებული ჯიშისაა, მცირე ზომის მიუხედავად წელიწადში ორმოსავალს იძლევა და საკმაოდ უხსაც.
გაღლოვანის წლიური შემოსავალი დაახლოებით 30000 ლარს შეადგენდა. სესიტაშვილებს კინიგზამ 1 კვადრატულ მეტრში 6 ლარი, ერთ ძირკაკალში კი 125 ლარი შესთავაზა. მოლაპარაკება ვერ შედგა. საბოლოოდ კინიგზამ 4 ჰექტარი მიწა იძულებით ჩამოართვა. ამ მიწაზე 800 ძირი მსხმოიარე კაკალი იყო. მოვიდნენ ღამის 4 საათზე და დილის 6 საათზე ერთი ნარგავიც რო გდომოდა ვერ ნახავდი. ღამეს შუა ღამისა შემოვიდნენ და გადათხარეს. პრობლემა ის არის, რომ ძალიან დაბალ თანხას გიხდიან. ძალიან დაბალ თანხას გიხდიან და მთელი ჩვენი 23 წლის შრომა წყალში ჩაიყარა. ფაქტიურად მეოთხედი დაგვჭა იმ შემოსავლის, რაც ჰქონდა. აი მე რომ მოვინდო მიწა ვიყიდო იმავე ტერიტორიაზე. მაგფაში მე ვერ ვიყიდი ვერაფერს. ვერ ვიყიდი მიწას. მაგრაოდენობის მიწას ვერ ვიყიდი. არა მაქვს ლაპარაკი, რომ იქ ნარგავი იყოს გაშენებული. ნარგავიანს ხო საერთოდ? 1 კვადრატულ მეტრში 6 ლარი სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს მიერ დადგენილი მინიმალური ფასია. ჩვენ ვიმყოფებით ავჭალაში. რუსთავი ორის ეთერში ბიუროს წარმომადგენელი ამ ფასს ასე ხსნიდა. მიწის ნაკვეთებით შეფასებას მომხდარია შედარების მეთოდით. ხა თბილისის ზღვაზე რომ ავიღოთ შეფასებულია მიწის ნაკვეთები და 6 ლარიდან 20 ლარის ფარგლებში. 6 ლარად შეფასებულია ის ნაკვეთები, რომელიც მდებარეობს ზღვიდან უკიდურესად ჩრდილოეთის მხარეს. წარმოადგენს ხრიოკ მიწის ნაკვეთებს, სადაც ვერ მოყავთ მოსავალი და ასევე არავითარი განვითარება არ არსებობს, კომუნიკაციები არ არსებობს. როგორ და რატომ ჩათვალეს ხრიოკა და უნაყოფოდ მიწა, სადაც უნიკალური კაკლის ჯიში და თითქმის ყველა სახეობის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მცენარე ხარობს გაურკვეველია. სამხარაულის დასკვნას როგორ შეიძლება ენდო, როცა გეუბნება, ეს მიწები არის გამოუსადაგარი და უნაყოფო მიწები, სადაც გვაქვს გაშენებული 20 ფაქტია, ხო? 20 ჰექტარზე გვაქვს კაკალი გაშენებული, უნაყოფო მიწა როგორ შეიძლება იყოს? სესიტაშვილების სასამართლოში რკინიგზას 1 კვადრატულ მეტრში 25 ლარს თხოვენ. მათ საკუთარი მიწა დამოუკიდებელ ექსპერტსაც შეაფასებინეს. რაღაცაზე რომ დავოფ, არა, უნდა იცოდე სამართლებრივად მართალი ხარ თუ არ ხარ მართალი და მოიყვანეთ აბსოლუტურად ყველასგან დამოუკიდებელი ექსპერტიზა და უთხარი, აი უთხარით ჩვენ რომ ყველაზე ისეთი აი რეალურ ფასად შეგვიფასე. მან ზუსტად სამჯერ მეტი თანხა დაადო, ვიდრე რკინიგზამ გადაგვიხადა ჩვენ იმ ნაკვეთში. გარდა საკომპენსაციო თანხის სიმცირისა, სესიტაშვილების პრობლემას გაუარგისებული ნაკვეთი და მასთან მისასვლელი გზის არარსებობაა. ეს ტერიტორია, რა თქმა უნდა, სადაო დღეს დღემდე დაუთამაზე, რომ ჩვენ ვერ ვიყენებთ. გზა არ არის. ესა ჩვენია, მაგრამ აი ესე დაგვჭა რა, აქეთ რკინიგზა იქნება, აქეთ ეს არხი იქნება, საწრეტი არხი და აქ არ ვიცი როგორ უნდა მოხდეთ, ალბათ გვასწავლიან. აი გზა, ფაქტიურად გზა აღარა. იმ ესაკუთრებს შორის, ვინც კინიგზა სასამართლოში ედავება, სოფელ ლილოს მკვიდრი როიმ ბაგაშვილიცაა. ნაკვეთი, სადაც კინიგზამ გაიარა ბაგაშვილმა, 21 წლის წინ მემკვიდრეობით მიიღო და იქ ხორბალი მოჰყავდა. კინიგზამ მას 4000 კვადრატული მეტრი მიწა ჩამოართვა და 1 კვადრატულ მეტრში 19 ლარი გადაუხადა. 19 ლარი, როდესაც საბაზრო ფასი არსებობს 47 დოლარი. 47 დოლარიდან დაწყებული თითქმის 30 დოლარამდე არის ჩამოსული. ჩვენ მოვიყვანეთ აუდიტი, სპეციალურად აუდიტი მოვიყვანეთ, გავაფასებინეთ. აუდიტმა 40 ლარი შეგვიფასა აქეთკენ. ბაგაშვილის ნაკვეთი დამოუკიდებელმა კომპანიამ აუდიტ ესკორტიმ შეაფასა. 2011 წლის 15 მარტს მომზადებულ დასკვნაში ვკითხულობთ, რომ ბაგაშვილის მთლიანი ნაკვეთი 8000 კვადრატული მეტრი სულ 318750 ლარად შეფასდა. ანუ 1 კვადრატული მეტრი 39.18 ლარად. მაშინ როცა სამხარაულის ექსპერტიზის ბიურო მამიწის ფასი 19 ლარით განსაზღვრა. დამოუკიდებელმა აუდიტმა დიდლილოში სხვა ნაკვეთებიც შეაფასა. მათი დასკვნების მიხედვით 1 კვადრატული მეტრი მიწა მინიმუმ 36 ლარად შეფასდა. ნიშანდობლივია ის, რომ თბილისის მერიამ იმავე ზონაში მდებარე ნაკვეთი 2010 წელს ელექტრონულ აუქციონზე გამოიტანა და 1 კვადრატული მეტრის საწყისი მინიმალური ფასი 25 ლარი დაადგინა. მესაკუთრეებმა ნოტარიუსებთან გაფორმებული ხელშეკრულებები მოიძიეს, სადაც ჩანს, რომ დიდლილოში 1 კვადრატული მეტრი მიწის ფასი 19 ლარს რამდენჯერმე აღემატებოდა. ჩვენ სასამართლოში წარვადგინეთ უამრავი აუქციონის ჩატარების დამადასტურებელი მასალა, სადაც თვითმმართველობის ორგანოები თუ სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოები ყიდიან მიწის ნაკვეთს იმავე ტერიტორიაზე უფრო მაღალ ფასად.
უფრო მაღალ ფასად, ხოლო ხალხს თავაზობენ რამოდენიმეჯერ ნაკლებ ფასს. ალტერნატიულმა ექსპერტიზმმა დაადასტურებს ჩვენი მოთხოვნის სამართლიანობა. მიუხედავად დაბალი ფასის შეთავაზებისა, დიდი ლილოს ნაკვეთების მესაკუთრეების უმრავლესობამ რკინიგზას საკუთრების ნებით გადაცემაზე მოუწერა ხელი. დღეს სასამართლოში მხოლოდ მესაკუთრეების ნაწილი იბრძვის. არავინ არ მოაწერა თავიდან ხელი და აი ამ დაშინებით რომ უთხრეს რომ აი სხვაგან მოქცემენ ტერიტორიას, მინდორში, სხვაგან აი რაიონებში და ისოდეთ რომ დაკარგავთ ყველაფერს. აი შეშინებით და დაშინებით მოაწერინეს ხელი და ანაზღაურებინეს ის დაბალი ფასები, აი რომელიც შემოთავაზეს. პირად საუბრებში მესაკუთრეების ნაწილი ამბობს, რომ მათზე ზეწოლას კინიგზისგან შერჩეული შუამავლები ახდენდნენ. ოფიციალურად კინიგზის შუამავალი კომპანია გეოგრაფიკი იყო. გეოგრაფიკმა მესაკუთრეებთან მოლაპარაკება სამპიროვნებას დაავალა. მესაკუთრეების ადვოკატის მიერ სასამართლოში წარდგენილი მტკიცებულებებით, ეს სამი ადამიანი მიწის მესაკუთრეთა უფლებების დაცვის ასოციაციის თანამშრომლები იყვნენ. რა შეეხება მოლაპარაკების პროცესს, მოლაპარაკების პროცესის წარმოება დაევალა შპს გეოგრაფის, თუმცა მოლაპარაკება აწარმოა მიწის მესაკუთრეთა ასოციაციის თანამშრომლებმა. თავიდან მოამდე ეს მოლაპარაკება აწარმოეს მათ, შეხვედრებით მიწის მესაკუთრეთა ასოციაციაში ხდებოდა მესაკუთრეებთან და ფაქტობრივად ისინი აწარმოებდნენ მოლაპარაკებას, აი როცა გითხარით, დაითანხმეს მეთქი. ყველასთვის ცნობილია, რომ ამ ასოციაციის დამფუძნებელი და ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული კრიშა არის ბატონი მერაბიშვილი. შესაბამისად, რკინიგზას გადაახდინეს ფული ფაქტობრივად საკუთარ ასოციაციაზე. მიწის მესაკუთრეთა უფლებების დაცვის ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი მართლაც შინაგან საქმეთა მინისტრი ივანე მერაბიშვილია. ორგანიზაციის მხრიდან მესაკუთრეებზე ზეწოლაზე საუბრობს საკრებულოს რესპუბლიკელი წევრი თინა ხიდაშელი, რომელიც შემოვლით რკინიგზის დაზარალებული ადამიანების მხარდამჭერ აქციებს მართავდა და მათ ინტერესებს იცავდა. მთელი იდეა ის იყო, რომ ის ორგანიზაცია, რომელიც მათთან სალაპარაკოდ მიდიოდა, იყო ვანოს ორგანიზაცია, რაც უკვე თავისთავად ქმნიდა განცდას. ზეწოლის ფორმა არის ძალიან მარტივი. ადამიანებს ეუბნეოდნენ, აგერ არის ხელშეკრულება, ამდენ X ლარს გიხდით, ამას თუ თანხმობას არ იტყვით, საერთოდ ვერაფერს ვერ მიიღებთ. და ნუ სადაც გინდა მედავე, სადაც სასამართლოში კი ბატონო. სტანდარტული სცენარია. ადამიანებს ჰქონდათ არჩევანი, ან იმ წუთას მიეღოთ ის საკომპენსაციო თანხა, რასაც მათ სახელმწიფოს თავაზობდა, ან ჩაბმულიყვნენ მრავალწლიან დავაში სასამართლოში, რომელიც ამ ქვეყანაში სასამართლოს იმიჯიდან გამომდინარე და ნდობის ხარისხიდან გამომდინარე, მაინც დიდი პერსპექტივის იმედს არტოვებდა. მესაკუთრეებზე ზეწოლას გამორიცხავს მიწის მესაკუთრეთა უფლებების დაცვის ასოციაციის პრესპიკერი, თუმცა ადასტურებს, რომ მესაკუთრეებთან მოლაპარაკებას მათი თანამშრომლები აწარმოებდნენ. მერამდენთაცი ჩვენი მხრიდან არანაირი ზეწოლა არ ყოფილა მათზე და ეხა მისი მხრიდან იყო, ეხა ამას ყველაზგან განსხვავებული და საინტერესოა კიდევ ერთი მესაკუთრის, ნარგიზა ისმაილოვას ისტორია. მისთვის საკუთრება ჯერ არ ჩამოურთმევიათ. ისმაილოვა 2008 წელს ლილოს ბაზრობის მიმდებარედ 750 კვადრატული მეტრი მიწა შეისყიდა. ტერიტორია კეთილ მოაწყო, კაპიტალური ღობე და რამდენიმე დამხმარე შენობაც ააშენა. როგორც თავად ამბობს, აქ ბიზნეს საქმიანობას აპირებდა. 2010 წელს შეიტყო, რომ მისი საკუთრები და რამდენიმე მეტრში რკინიგზას უნდა გაევლო. შეფასება მოვიდა უკვე იანვარში, იყო სასამართლო, როცა გამომიძახე სასამართლოზე, მაშინ იმის მერე მოვიდა შეფასება, მანამდე არა. 15000 ლარი. ლარი, კი, 15000 ლარი მას იყო იანვრის არმახსოს 4 თუ 8 რიცხვს სამართლოს დამიბარეს. იქ რო ხმა მოვიღე, რომ შემოღობილი მაქვს და გაკეთებული მაქვს, აი მერე მოვიდა შეფასება. გაპროტესტების შემდეგ ისმაილოვა საკომპენსაციო თანხა მოუმატეს და 41000 ლარი შესთავაზეს. ეს თანხა რკინიგზის დაკვეთით სამხარაული სახელობის ექსპერტიზის ბიუროს ექსპერტებმა გამოთვალეს. თუმცა ნარგიზა ისმაილოვა არც ამ შეფასებამ დააკმაყოფილა და ექსპერტიზა თავად დაიქირავა. მე თვითონ ავედი იმ სამხარაოში დაწერე განცხადება, მოვიდნენ შემიფასეს უკვე ორჯერ მეტი თანხა, რაც იმათ შეფასებული იყო და ჩამ დაფიქსირებულია ყველაფერი, რაც არის გაკეთებული აქ. ისე სამხარაო. ისე კი, რა თქმა უნდა, ისე სამხარაოს კი. თვითონ სამხარაოს მე ვინც მოვიყვანე, ჩემი პირადი ის მოვიყვანე, მე ხო გადავიხადე იქ თანხა, ხა ეს ზედმეს ხო ჩავიწერე იქ არაფერს, რაც ღირდა ის ჩავიწერეს. და რა თანხა დაწერა ბოლოს? იქ წერია, მე მგონი, თუ არაცდები, 85 თუ 83 ესე წერია.
დღეს ერთი და იგივე უძრავ ქონებაზე სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს ორი შეფასება არსებობს. კინიგზის დაკვეთით შესრულებულ შეფასებაში ექსპერტიზის ბიუროს ისმაილოვას ქონება ორჯერ ნაკლებ თანხად შეაფასა, ვიდრე კერძო დამკვეთის შემთხვევაში. ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მიმართ პრეტენზია აქვს კიდევ ერთ მესაკუთრეს ნოდარება ნოიძეს, რომელიც რესპუბლიკური პარტიის წევრია და სხვაზე 1900 კვადრატულ მეტრ მიწას 10 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ფლობდა. ებანოიძე პროფესიონალი ფინანსისტია. დღეს აუდიტორულ ფირმაში მუშაობს და ქონების შეფასებაშიც რიგით მესაკუთრეებზე მეტად ერკვევა. ერთ კვადრატულ მეტრში მასაც 6 ლარი გადაუხადეს. სადა მოეპოვებინა ექსპერტიზის დასკვნა, რომლითაც მისი ქონება შეფასდა, მაგრამ ვერ შეძლო. კინიგზამ და ექსპერტიზის ბიუროს დოკუმენტის მიწოდებაზე უარი უთხრა. მე ვიცი ერთი რამ, იმ ფაში რაფასებს მათმა დადეს, ამ ფაშებში მიზის დაგვეც პერიყიდი. მე ვიცი როგორ დაადგინეს ფასი, როგორ დაადგინეს ფასი და როგორც უთხრეს მათ, რომ კინიგზას ამდეს გადაუხდეთ და მეც არა, წოდ ის ფასი დაადგინეს, ეხლა ეს არისო, ეს არ არის განგარიშებში შედეგი, ანუ ეს ფასი არ ყოფილა რაიმე კულებისგან განგარიშებში შედეგი, ეს ფასი იყო, ანუ უთხრა ვინმე მას, რომ აი თქვა ამ ფასებს არ გაცდე. Da es akve samartsqino shekveta shiasrula samkharaulis biuro. Ekspertizis dasknis mikhedvit 800-ze meti nakvetis inspektireba orma ekspertma da akhloobit or kvirashi moaghdina. Rat sheuzleblat miachnia mesakutreebis advokats. Sadats iqo nakvetebi, nargavebi, droebit nagebobebi, ik an sartar shevidnen, an chamoliti printsipit imokvenis, mitro tavshi tkvit 27 kilometrze gantavsebul 811 nakvetshi detalur aghtseras ori adamiani 11 სამუშაო დღის განმავლობაში შეუძლებელია რომ ფიზიკურად შეძლოს, იმიტომ რომ არ არსებობს ხელსაწყო რომელიც ტექნიკურად დაითვლის ნარგავების რაოდენობას. შეიძლება არსებობს ხელსაწყო რომელიც გაზომავს ღობის სიგრძეს, მაგრამ ნარგავების რაოდენობის და მეორე ნარგავების რაოდენობიდან მათი სახეობის იდენტიფიკაციის დამდგენი ტექნიკური ხელსაწყო არ არსებობს. ჩვენს მიერ გამოკითხული მესაკუთრეები ამბობენ რომ ექსპერტები მათ ტერიტორიაზე არ მისულან. წინააღმდეგ შემთხვევაში ამას აუცილებლად შეიტყობდნენ. ბევრ კითხვას აჩენს ხეხილის ნარგავების შეფასებაც. რუსთავიორის ეთერით ექსპერტიზის ბიუროს წარმომადგენელმა ნარგავების შეფასებაზე ასეთი განცხადება გააკეთა. ნარგავები შესწავლილია თითოეული ცალკე დამოუკიდებლად და მიყენებული აქვს ტარიფი ამ ნარგავის ჯიშიდან და დიამეტრიდან გამომდინარე. დიამეტრი პირდაპირ კავშირშია მის ასაკთან. აი რა ღირდა დაუშვათ ერთი მსხმოიარე ხეს დასრულებული. საშუალოდ 300-400 ლარის ოდენობით არის შეფასებული ერთი მსხვილი სასურველი ხე. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით მესაკუთრეებს ერთზირ ნარგავში 10-დან 300 ლარამდე გადაუხადეს. ბალია, გოგრბალი. და როგორ შეაფასეს? 29 ლარი არ ვიცი, წოვანმაზე უთრამდე დადიოდნენ შემოხალ წრეზე და რამდენი წლიანი. კაკალში თუ გახსოვთ რამდენი? კაკალში გადაიხადეს 330 ლარი. ის რამდენი წლიანი? ის დიდი კაკალი იყო რა ძალიან. ორი მეშოკი ჩამოდიოდა რა. თხელკედლიანთან მეზობლებმა ნერგები იყო ამოსული და გუშინ მისხა მეზობლებმა მე წამოვიღე ერთიო ციანეთში წავიღე და სარ გავა. სხვა ხეებში რა გადაიხადეს ამ ტყემალში? ნუ აი სულ ასე კაპიკები რა ზოგი 18 ლარი ზოგი აი პატარები რომელიც იყო ეს. ტალავერში ისე ძირები დახურული მოწყობილი ტალავერიც რა. და ისა რამდენი იყო 9 ლარი იყო თუ რაღაცა. ვენახი თუ და ცოტა. ვაში ერთ ძირში. ვაში ხო ერთ ძირში. ერთ ძირ 20-ლოვან კაკალში, რომელიც მესაკუთრის თქმით ერთ სეზონზე მინიმუმ 200 ლარის მოსავალს იძლეოდა, სესიტაშვილებს 125 ლარი გადაუხადეს. კინიგზა მათი 120 ძირი კაკალი გაანადგურა. ნარგავებში გადახდილი თანხის რევიზიას მესაკუთრეების ადვოკატი სასამართლოში ითხოვს. ნაყოფიერების განსაზღვრა უნდა მოხდეს არა მარტო იმით, თქვათ, რა დიამეტრის ხესთან გვაქვს საქმე, არამედ იმით, რა მოსავალს იძლევა მინიმუმ 10 წლის განმავლობაში. და კომპენსაციის ოდენობის განსაზღვრისას ეს გარემოება არ იქნა გათვალისწინებული, ეს კაკალი, ეს ვაშლი, ეს მსხალი, ეს ყურძენი რა მოსავალს იძლეოდა 10 წლის განმავლობაში, მეტრო ის თუ მოიჭრა მესაკუთრე ხო ვეღარ მიიღებს მისგან ვერანაირ სარგებელს, ასე რომ ჩვენ ამის რევიზიასაც ვითხოვთ. საერთაშორისო პრაქტიკით ხეხილის კომპენსაცია მართლაც მისი მოსავლიანობით გამოითვლება. ჩვენ ამოვიღეთ დოკუმენტაცია თუ როგორი ხდიდა კომპენსაციას BP, როცა საქართველოსი ბაქო-თბილისი ჯეიჰანის მილსადენი გაყავდათ. ეს ხეხილის საკომპენსაციო თანხის გამოთვლის ფორმულაა. ერთი ძირის დასრული კაკლის წლიურ მოსავლად BP-მ 120 კილოგრამი ჩათვალა, რაც მრავლდებოდა კილოგრამის იმდროინდელ ფასზე 2 ლარ ნახევარზე და შემდეგ მრავლდებოდა მომდენო 18 წელზე.
Pipistoret momdeno 18 წლის მოსავლის ღირებულებას უხდიდა კაკლის მეპატრონეს. Საბოლოოდ ერთი ძირი კაკლის კომპენსაცია 5400 ლარი გამოდიოდა. ეს 10 წლის წინ, როცა კაკალი ორჯერი აფიღირდა ვიდრე დღეს და ლარიც გაცილებით მწყიდველ უნარიანი იყო. Imave formulit ert zir mtskhalshi mepatrones sashualot 1500, ert zir balshi ki 1000 lari gadaukhades. Rogor khteboda mitsisa da nargavebis shefaseba. Am kitkhvaze pasukhis gatsema chven ekspertizis biuros tkhovet. Ramdenime dghiani lodini shemdeg vipasukhes, rom kinigzis dakveti chatarebul ekspertizebtan dakavshirebit komentars ar gaaketebnen. Chesaobre me chven khamtsvanos da samtskharat anu chven ver miwegat monets dreobas imash shekhvian. Ან რაღაც შეფასებასთან დაკავშირებით რამდენიმე კითხვა გქონდა და როგორ მოიქცეთ? კი, კი, არა, მესმის, ან ეს გავარკვიოთ, იქნება თვითონ კინიქსის იმაში რა. კიდევ ერთი პრობლემა, რასაც შემოვლით რკინიგზის მშენებლობას უკავშირებენ, თბილისის ზღვის შესაძლო დაბინძურებაა. როგორც ზემოთქვით, ახალი რკინიგზა ზღვიდან 900 მეტრში გადის. გეზეშის მიხედვით ზღვიდან სასმელი წყლით თბილისის სამი დიდი უბანი მარაგდება. ასევე ზღვის წყლით ირწყვება გარდაბნის რაიონში მდებარე 20000 ჰექტარი ფართობი. ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივა ერთ-ერთია, ვინც კინიგზის ზღვასთან გავლას აპროტესტებდა. თბილისის ზღვიდან ყოველ შემთხვევაში მარაგდებოდა და თბილისის სამი უბანი დაახლოებით 25% საქართველოს თბილისის მოსახლეობის. აქედან გამომდინარე, ჩვენ გქონდა ძალიან სერიოზული პრობლემები ამასთან დაკავშირებით, რომ გადიოდა იგი თბილისის ზღვიდან 900 მეტრში, მინიმალური დაშორება კი იყო 900 მეტრი, ანუ ცოტა დაშორებითაც გადის, მაგრამ იმ რელიეფიდან გამომდინარე, რაც არის იქ, ანუ რაც ვიცოდით, ეს ჩვენ გვაფიქრებდა სერიოზულად, იმიტომ რომ ყველა მიწისქვეშა, ვთქვათ, გუნდის წყალია თუ რაღაცა, მიმართულება აქვს თბილისის ზღვისკენ. ამ რუკაზე ის ხევებია აღწერილი, რომლებსაც შემოვლით რკინიგზა კვეთს. ხევების მეშვეობით წყალი თბილისის ზღვაში ხვდება. ეკოლოგები შიშობენ, რომ მატარებლის ავარიის შემთხვევაში იგივე ხევები ზღვაში დაღრილ ნავთობსაც ჩაიტანს. ჩვენ მოვიპოვეთ ჯორჯიან უოთერ ენდ ფაუერის მეცნიერების მიერ თბილისის ზღვასთან დაკავშირებით მომზადებული დასკვნა, სადაც რკინიგზიდან მოსალოდნელ საფრთხეებზეა საუბარი. თუ ნავთობის გაჟონვისა და დაღვრის შემთხვევაში წყალსაცავში მოხდება ერთი ცისტერნის ტევადობის თუნდაც 5%, ის დაფარავს წყალსაცავის მთელ სარკეს და შედეგად გამოიწვევს წყალსაცავის ბიოლოგიურ კვდომას. საკმარისია ცისტერნის ტევადობის 10-დან 30%-ამდე, რათა წყალმოხმარების მიზნით გამოუსადეგარი გახდეს წყალსაცავის მთელი სასარგებლო მოცულობა. ამ დასკვნას ხელს კომპანია ჯორჯიან უოთერ ენდ ფაუერის ტექნიკური დეპარტამენტის ეკოლოგი, გეოგრაფიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ნინო კეზევაძე აწერს. კეზევაძეს ჩვენ კომენტარისთვის დაუკავშირდით, თუმცა უარი მივიღეთ. რკინიგზის პროგნოზით 2013 წელს შემოვლით რკინიგზაზე ყოველდღიურად დაახლოებით 30-მდე სატვირთო ეშელონი გაივლის. ამ შემადგენლობების უმრავლესობა სწორედ ნავთო პროდუქტებით იქნება დატვირთული. კინიგზის სტატისტიკით ყოველწლიურად საქართველოში სატვირთო მატარებლის შეჯახების ან ლიანდაგიდან გადასვლის საშუალოდ 10 შემთხვევა ფიქსირდება. რამდენადაა დაცული თბილისის ზღვა ასეთი შემთხვევებისგან, დაზუსტებით არც არასამთავრობოებმა იციან და არც ჟურნალისტებმა. კინიგზაში ინტერვიუს მოცემაზე უარი გითხრეს. დღიდან პროექტის პრეზენტაციისა საქართველოს ხელისუფლება და რკინიგზა პროექტში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის EBRD-ის მონაწილეობის აფიშირებას ახდენდა, რომელსაც ამ პროექტში 100 მილიონი ევროს მოცულობის სესხი უნდა ჩაედო. EBRD-ის მონაწილეობა ერთნაირად სასარგებლო იყო როგორც საქართველოს მთავრობის იმიჯისთვის, ასევე დღეს უკვე დაზარალებული მესაკუთრეებისთვის. EBRD იყო გარანტია, რომ პროექტი მაღალი სტანდარტით შესრულდებოდა და მასთან შემხებლობაში მყოფი ადამიანების უფლებები მაქსიმალურად დაცული იქნებოდა. თუმცა 2011 წლის ნოემბერში რკინიგზამ ოფიციალური ინფორმაცია გაავრცელა, რომ მათი ინიციატივით EBRD-ის შემოვლით რკინიგზის პროექტიდან გავიდა. EBRD-ის გასვლას რამდენიმე წინაპირობა უძღოდა. წვანე ალტერნატივამ ბანკს დაზარალებული მოქალაქეების სახელით საჩივარი გაუგზავნა, რამაც თანხის გადმორიცხვა დააბრკოლა. EBRD არაძლევდა სესხს, სანამ საჩივრები არ დასრულდებოდა და რკინიგზას მოუწევდა მოსახლეობასთან ურთიერთობაც, გარკვეულ დათმობებზე წასვლაც. მას მოუწევდა, რა თქმა უნდა, დამატებითი თანხების გაწევა იმისთვის, რომ განეხორციელებინა ეს პროექტი. და მან უბრალოდ მარტივი გამოსავალი იპოვა, უბრალოდ თქვა EBRD-ს ესე უარი, შესაბამისად უარი თქვა ყოველგვარი პირობების შესრულებაზე და ასე ვთქვით, აირჩა საკუთარი სახსრები ობლიგაციებიდან მიღებული თანხისა.
IBRD-ის პროექტიდან გასვლით მესაკუთრეები რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ, ამბობს თინა ხიდაშელი, რომელსაც IBRD-ის წარმომადგენლებთან აქტიური კომუნიკაცია ჰქონდა. ნათელი გახდა, რომ პრეტენზიები იყო ძალიან სერიოზული, პრობლემა, რომელიც IBRD-მ დაინახა, სრულად მიაწოდეს საქართველოს ხელისუფლებას და მათ უბრალოდ ის ჩამოიცილეს გზიდან, როგორც სერიოზული წინაღობა. მათ ჩაეკეტათ წრე. ისინი იტრიალებენ რკინიგზაში, ვერსად ვეღარ წავლენ საჩივლილად, ასე ვთქვათ. საქართველოს რკინიგზამ საინვესტიციო ბანკების მეშვეობით საერთაშორისო საფინანსო ბაზარზე 250 მილიონი დოლარის ხუთწლიანი ობლიგაციები განათავსა. IBRD-ის პროექტიდან გასვლამდე გავრცელდა ინფორმაცია, რომ რკინიგზამ საერთაშორისო სავალუტო ბაზარზე 250 მილიონი დოლარის ობლიგაციები გაიტანა. მოგვიანებით გაირკვა, რომ ეს თანხა ჩაანაცვლებს IBRD-სგან მიუღებელ 100 მილიონიან სესხს. IBRD-ის პროექტიდან გასვლით სახელმწიფოც იზარალებს, ამბობს მწვანე ალტერნატივას წარმომადგენელი. მიზეზი იყო ის, რომ საქართველოს ის არაფორმალური ინფორმაციით, რაც მათ არგუმენტად მოიყვანეს მთავრობის ხდომაზე რკინიგზამ, რომ თითქოს SSX იყო მაღალპროცენტიანი და მათ ერჩივნათ თავიანთი პროექტის დასრულება ობლიგაციებიდან მიღებული თანხებით. სინამდვილეში ობლიგაციებიდან მიღებული შემოსავალი უფრო ძვირი SSX არის, ვიდრე IBRD-სგან მიღებული SSX იქნებოდა. იმიტომ რომ თვითონ თავისივე ციფრებში უწერიათ, რომ წლიური საპროცენტო განაკვეთი ლონდონის ბირჟაზე განლაგებული ობლიგაციებიდან მიღებული შემოსავლისა არის 9.875% წლიურად. IBRD-ის SSX იყო მაქსიმუმ 5%-იანი წლიური, მაქსიმუმ. ოფიციალური ინფორმაცია IBRD-ის საპროცენტო განაკვეთის შესახებ არ არსებობს. ცნობილია მხოლოდ ის, რომ SSX 9-წლიანი იყო. რაც შეეხება ობლიგაციებს, 5-წლიანია და წლიური განაკვეთი თითქმის 10%-ია. ზემოთ მოყვანილ ყველა საკითხზე ჩვენ რკინიგზის პოზიციის დაფიქსირება გვსურდა, თუმცა ერთკვირიანი ლოდინის შემდეგ ინტერვიუზე უარი გვითხრეს. საბოლოოდ კითხვების წერილობით გაგზავნაზე შევთანხმდით. საქართველოს რკინიგზის წარმომადგენელს ჩვენ 6 კითხვა მივწერეთ, თუმცა პასუხი ნაწილზე მივიღეთ. სამწუხაროდ გამოგზავნილი პასუხები ჩვენს მიერ მოთხოვნილ ინფორმაციას არ შეიცავდა. რკინიგზის წარმომადგენლებმა კითხვებზე პირდაპირი პასუხებისგან თავი შეიკავეს. ფაქტია, რომ მესაკუთრეების ნაწილი მხოლოდ ქართული სასამართლოს იმედა დარჩნენ. წამოწყებული ორი ტიპის დავიდან დაზარალებულმა მესაკუთრეებმა ერთი დავა უკვე წააგეს. საქართველოს საერთო სასამართლოებმა არ დაგვიკმაყოფილა გაუვარგისებული მიწის ნაკვეთების გამოსყიდვის დავალდებულება რკინიგზის მიმართებაში და დატოვა ძალაში მხოლოდ სამშენებლო დერეფნის ქვეშ მიწის ნაკვეთების გამოსყიდვა. სამართლიანი ფინანსური კომპენსაციისთვის სასამართლო დავა დღესაც მიმდინარეობს. ალტერნატიული ექსპერტიზის დანიშვნის და ქონების ხელახლა შეფასების მოთხოვნა საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა. თუმცა საინტერესო ფაქტი მოხდა. სამწუხაროდ ისევ სამხარეულოს ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს დაავალა ამ ექსპერტიზის ჩატარება. მისი კონტროლის გაკონტროლების საშუალება უფრო მარტივია და მასზე ზეგავლენის მოხდენა უფრო მარტივია, ვიდრე დამოუკიდებელ ექსპერტი. რკინიგზის სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. მშენებლობა 2013 წელს უნდა დასრულდეს. ამის პარალელურად მესაკუთრეების საჩივრებს სასამართლო იხილავს. მათი ნაწილი აცხადებს, რომ სამართლიანი კომპენსაციის მისაღებად ბოლომდე იბრძოლებს.